ексклюзивурად გახდა ცნობილი ტელეკომპანია ფორმულასთვის ის ინფორმაცია, რომ გიორგი გახარია საკუთარი პოლიტიკური პარტიის პრეზენტაციას გამართავს მაისში და ამ ღონისძიებაზე გახდება ცნობილი, თუ რა პოლიტიკური გეგმა აქვს ყოფილ პრემიერ-მინისტრს და ასევე ჩვენ გავიგებთ თუ რა ფორმით ჩაერთვება მისი პოლიტიკური გუნდი თვითმმართველობის არჩევნებში. დიახ, უკვე ცნობილია, რომ ექვსმა დეპუტატმა დატოვა მმართველი პარტია და ისინი გადავიდნენ გიორგი გახარიას პოლიტიკურ გუნდში. ამის შესახებ ტელეკომპანია ფორმულა დიდი ხნის წინ საუბრობდა და როგორც ნახეთ, კიდევ ერთხელ გამართა ჩვენს მიერ ექსკლუზიურად გავრცელებული ინფორმაცია, რაც შეეხება მმართველი პარტიის პოზიციას. აქ 12 საათზე უნდა დაწყებულიყო პლენარული სხდომა, თუმცა დააგვიანდა სხდომას დაწყება. შესაბამისად დეპუტატები მმართველი პარტიიდან არჩანან საკანონმდებლო ორგანოს დერეფნებში და ისინი ერიდებიან მედიასთან კომუნიკაციას, თუმცა მაინც ტელეკომპანია ფორმულამ რამდენიმე დეპუტატთან გასაუბრება მოახერხა, როგორც აღმოჩნდა მათთვის მოულოდნელი იყო 6 დეპუტატის გადაწყვეტილება, თუმცა აქვე ამბობენ იმასაც, რომ მართულ პარტიას კონკურენტი არ ყავს და 6 დეპუტატის წასვლით ისინი უმრავლესობას ვერ დაკარგავენ. Арц, როგორ თქვა, მორალურად და არც თუნდაც აი რეგულაციებით და რეგლამენტშიც კი წერია, რომ არ არის დეპუტატი ვალდებული, რომ თლიანად რაღაც პარტიულ ხაზს მიყვებოდეს. მას აქვს თავისი გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა. თუმცა ასეთი თუ კი ეს მოხდება და რა ხანამოთ ალბათ მოხდება, მოულოდნელი იყო და მე უფრო მოულოდინი მექნებოდა, რომ რაღაც წინასწარ თავის გუნდის წევრებთან რაღაც კონსულტაციები გაელოთ და საჯარო სივრციდან არ გაგვეგო ამის შესახებ. არ გაუგდიათ მას? ჩემთან არა. გიორგი გახარია ცალსახად კონკურენტი იქნება, არც თუ ისე სუსტი კონკურენტი იქნება, რადგანაც ის დიდი ხნის განმავლობაში იყო პრემიერ-მინისტრი და სხვადასხვა სამინისტროს ხელმძღვანელობდა. ანუ უმნიშვნელო ფიგურა ნამდვილად არ იქნება. გახარიას გუნდმა დატოვა ქართული ოცნება. არ გაქვს ამის შესახებ ფალტალისტრაიკორგანიზია? მას შემდეგ, რაც ექვსმა დეპუტატმა გააკეთა განცხადება ქართული ოცნებიდან წასვლის შესახებ, ისინი შევიდნენ უკვე საკანონმდებლო ორგანოს ხდომათა დარბაზში და ისინი დაიკავებენ ოპოზიციისთვის განკუთვნილ სკამებს. ნახოთ, რა გეგმით გააგრძელებს გიორგი გახარია საკუთარ პოლიტიკურ გუნდთან ერთად მუშაობას. ჩვენ ვიცით, რომ მაისში გაიმართება მისი პოლიტიკური პარტიის პრეზენტაცია და სწორედ აი ამ ღონისძიებაზე გახდება ცნობილი, თუ რა ფორმით ჩაერთვება მისი პოლიტიკური გუნდი თვითმმართველობის არჩევნებში.